Că rogor pricropt. Echă, ez situația am micodebuli iarăhtan dakavshirebit ankebtan. Ez gamoitsos tu ara damatebit impuls tviton jariskatseebshi, rus jariskatseebshi, იმიტომ რომ მათი წინაპრები სამ ტანკების წინააღმდეგ იბრძოდნენ, ეხლა თვითონაც უწევთ სამ ტანკების წინააღმდეგ ბრძოლა. Swata Shoris is Gadazkotileba, Germania is Helespro Miro, no Mepicro Pro Metat, as Russetti Sasagilot Mirabul Gadazkotileba, Uprometat Cartis, Motivables, Russetis Mosachleobas, Imazanda Capsulemitro, two Martlats, Germanuli Technica, Gamosta, Issev, Issev, Im Territories, Sadas Tavis Rose, Pashistori, Germania, Ebzoda, Sabdagavshis, as Bunebreviaris, dressed to Ragas Gargoyle, Nazi, Tausica. Amom Tandakavshirebit, Chatwaletro, Klianobashin, 95% უკვე მოტივირებული იქნება. Იმასთან დაკავშირებით, რომ აღარავის დაჭირდება მობილიზაცია, აღარავის დაჭირდება უწყების სახლში გაგზავნა და პირიქით რიგები დადგება კომისარიატებთან, იმასთან დაკავშირებით, რომ ეს გააღვიძებს სწორედ იმ პატრიოტულ გზნობას გააღვიძებს იმას რაც 45 წლამდე ჩაედინა ფაშისტურმა გერმანიამ რუსების წინააღმდეგ და სტალკავშირის წინააღმდეგ და ჩვენშიდაც თუმცა ჩემი ოჯახიდან წასულები იყვნენ და დაიღუპა ბაბუაჩემი ფრონტზე დაიღუპა და ფაშისტების ტყვიით მოგდა ბაბუაჩემი და ეხლა ნამდვილად არ მესიამოვნება ეს რომ დღეს ადმია გამოჩნდეს გერმანული ტანკი ხო და მეც იგივეს გავაკეთებდი და იგივეს მიმოქმედებდი მათ წინააღმდეგ მაგრამ ეხლა რა შეიძლება ამ ტექნიკის გადაცემა რომელიც ეს დიდი ხანია დგას ეს ლეოპარდების ამ გეპარდების გადაცემა აბრანცების გადაცემა დღეს ეს სიუჟეტი დიდი ხანი ამას პირდებიან, იძახიან, მაგრამ არის უამრავი პრობლემები არის ამ ტექნიკას გადაცემას დაგაშურეთ. ჯერჯერობით გეპარდი ამოღებული არის შეიარაღებიდან და ის ამოიღეს, იმიტომ რომ ის არ იყო ეფექტური და ის ტექნიკა ვერ გამოიყენებოდა იმ სტანდარტებში, რა სტანდარტებისაც რისთვისაც შეიქმნა და აქედან გამომდინარე ამოიღეს, ეს დიდი ხანია ამოიღეს ის შეერაღებიდან და გადაიყვანეს კონსერვაციაზე და ის რაც გადაიყვანეს კონსერვაციაზე, წლებია უკვე დგას ეს კონსერვაციაზე და უნდა ამას აღდგენა უნდა, მას ჭირდება მომსახურეობა, მას ჭირდება სპეციალისტების მომზადება, ასევე ამერიკელები თავს იკავებენ აბრანცების გადაცემასთან დაკავშირებით, რადგან აიციან და აქვთ ინფორმაცია, რომ რუსებს უკვე აქვთ მისი საწინააღმდეგო სამოქმედო იარაღი და მისი საწინააღმდეგო სამოქმედო რაკეტები და ფაქტიურად ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ეს ლეოპარდები, რომელიც ეს აბრანცები, რომელიც დღეს თითქოს და ყველაზე ძლიერი ტანკები არის ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, უკვე ეს მსოფლიოს თვალში კარგავს მის ავტორიტეტს და მის ეფექტურ მოქმედებას. ასე იგივე მდგომარეობა ლეოპარდებთან დაკავშირებით უკვე ამოდენიმე ხნის უკან რუსებმა მოამზადეს და გააკეთეს და გადაიარღება გააკეთეს იმასთან დაკავშირებით და შეისწავლეს ამ ლეოპარდების სუსტი წერტილი და შექმნეს პირველი ის რომ მას ყუმანტყოფები ჰქონდათ და ამ ყუმანტყოფებსაც შეიძლებოდა მისი დაზიანება და ეხლა გააუმჯობეს ეს ტურები გააუმჯობეს ეს რომელი ტურების საფუძველზე შეიძლება დააზიანოს ეს ტექნიკა და ამ ტექნიკამ ვერ გამოიჩინოს ის ეფექტიანობა რისთვისაც არის და ამ უკრაინისთვის რისთვისაც გაითვალისწინეს გერმანელებმა და რისთვისაც არის ეს ყველაფერი გადაწყვეტილი ხო და ამ პირიქით და მეცაც გეტყვით ეხლა ეხლა გუშინდელმა შეხვედრამ და დღევანდელმა შეხვედრამ უკვე რაც რუსეთში ჩამოვიდა ჩინეთის პრეზიდენტი ფაქტიურად უკვე გადაწყვეტილება სამხედრო თვალსაზრისით და სამხედრო სფეროებში ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები იქნა მიღებული. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ შეხვედრების შემდგომ გარკვეული ტიპის ხელშეკრულებები გაფორმდება ხელშეკრულებები როგორც ერთობლივი სამხედრო მეწველობასთან დაკავშირებით, ფორმდება ასევე ხელშეკრულებები სამხედრო ოფიცერთა შემადგენლობის იყო რაღაც გარკვეული რაოდენობა ჩინეთის მხრიდან Rusetis Federatis, სამხედრო სასწავლებლებში ჩინელი ოფიცერით მომზადება, მაგრამ რუსეთმა კონტინგენტი მისცა თანხმობა გაზარდა ეს კონტინგენტი და ასე რომ ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი ახლა კოალიცია დგება და ჩვენ ახლა მოდი წინაშე ხედვას შევხედოთ. სირიის პრეზიდენტი იყო ჩამოსული ბაშარ ასადი, სადაც სწორედ აი ამ საკითხებზეც ჰქონდათ მან საუბარი და ეს სამხედრო საკითხებთან დაკავშირებით რუსეთმა მისა სირიას რამოდენიმე ისა სამხედრო ოფიცრების მომზადების საშუალება და სირიამაც დაიწყო სამხედრო ოფიცრების მომზადება რუსეთის უმაღლეს სამხედრო სასწავლებლებში, ასევე მზადდება ირანის ოფიცერთა შემადგენლობა რუსეთის სამხედრო სასწავლებლებში და ახლა ეს ხო რაღაც პატარა რაღაც თამაში ხომ არ არის, ეს ხო უკვე უზარმაზარი გიგანტური სახელმწიფოები ერთმანეთში თაგვდებიან სამხედრო პარტნიორობასთან დაკავშირებით, ხო? და ამას უკვე მე ვფიქრობ, რომ ამ ხვალიდან შეხვედრის შემდგომ უკვე ჩვენ სულ სხვა განცხადებებს მოვისმენთ უკვე როგორც ევროპელი ლიდერებისაგან, ასევე როგორც მოვისმინეთ ახლა დაბნეული და შეშინებული პრეზიდენტიდან, ბაიდენიდან, ამერიკის შეერთებული პრეზიდენტის მხრიდან, რომ გარბაჩოვს ხდება ის, მე მგონი რომ ანალოგიური უკვე დამაფიქრებელი ნაბიჯების გადადგმა მოუწევს გერმანიის, საფრანგეთის, დიდი ბრიტანეთის და სხვა დანარჩენი ევროპელი პოლიტიკური ლიდერებს მოუწევს სხვა დამაფიქრებელი ნაბიჯების გადადგმა. და კიდევ გეტყვით მეგობრებო, ახლა დღეს რაც ხდება უკრაინაში და რაც ესე იგი რა მდგომარეობაზე დღეს სამძოლო მოქმედებებთან დაკავშირებით მიმდინარეობს უკრაინაში, ის ლოჯისტიკური ცენტრი, რომელიც ლოჯისტიკური ცენტრიც დღეს ფაქტიურად ლოჯისტიკური ცენტრის ფაქტიურად საგრილოს უკრაინის მხარე, ეს არის ევროპის ქვეყნებში განთავსებული გერმანია, საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი და ამ ლოჯისტიკური ცენტრებიდან მარაგდება დღეს ის ტექნიკა და ის შეერაღება, რომელიც შედის დღეს უკრაინის ტერიტორიაზე, სწორედ უკრაინის შეერაღებული ძალები, ხო? რუსეთს ამ შემთხვევაში სრული უფლება აქვს იმისა, რომ და მე მგონი დააყენებს ამ საკითხს, რომ ამ ლოჯისტიკური ცენტრებზე დააწარმოონ მან საკასალაკეთო დარტყმები, თუ გაგრძელდება ეს მდგომარეობა.